პოლიტიკური და გეოстраტეგიული გამოწვევებით. ეს სახელმწიფოタブ ზოლა ჰეგემონობისთვის ბირთვული საფრთხის ზღვარზე. რა თანხას ხარჯავენ ქვეყნები კონფლიქტების ესკალაციისა და პროვოცირებისთვის? მის ხელშია ომი და მშვიდობა პლანეტაზე. ვახთანგ მაისაია პოლიტიკური ანალიტიკური გადაცემით გეოპოლიტიკა. მოგესალმებით თელმოკოლელო, დღეს არის ხუჭაბათი და როგორც ყოველთვის ჩვენ ამ დროს გვაქვს გადაპირეთერი და წარმოგიდგენთ ეს არ გადაცემა გეოპოლიტიკა. სეზონი უკვე გახსნილია. დიდი მადლობა წინა გადაცემის შეფასებისათვის და გამოხმობებისათვის. ჩვენს ადგილგუნდელო მაყურებლებო, მე დიდ მადლობას მოვუხდი და ასეთ მეუწყვეტი ტრაივში ჩვენ შევინარჩუნოთ ჩვენი გადაცემის მინდარობას. დღეს მინდა ინფორმატი ცოტა განსხვავებული შემოგთავაზოთ. ჩვენ გვქონდა ძალიან საინტერესო სტუმარი ის საკმაოდ ცნობილი პიროვნება, მაგრამ დღეს ის იქნება უკვე ახალ ამბულვაში. აწარმოოაში და მე დროთა დავკარგავ ის ყალგაცის საერთაშორისო დონეზე და ჩვენ დონეზე ძალიან კარგი თომილი პირवणებაა სპეციალისტი არის პოლიტიკის მეცნიერების სამმართულებით ეს არის გასახალ ბატონი ალეკა გუჩუა კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროფესორი საერთაშორისო უნივერსიტეტის საბაკო პროგრამის ხელმძღვანელი და ასევე ვირტუალური რადიოლოგიური ქიმიური სამფრთხეების კვლევების ინსტიტუტის დირექტორი а, მაგრამ მე დღეს მინდა უბრალოდ წარმოაჩინო ბატონია ალიკა, როგორც უსაფრთხოების საკითხების სპეციალისტი და პროფესორი ამ დარგის, არამედ როგორც კომპლეტოლოგი და მინდა რომ მასთან საკოდ ვისაუბროთ იმ კომპლეტების განვითარების პერსპექტივებზე, რომელიც შეიძლება განხორციელდეს ჩვენს რეგიონში, საუბარია კავკასიის რეგიონში და პირველში ის ეხება სწორედ აზერბაიჯან სომხეთის სავარდოა უდო მის კონტურიებს რომელიც სამწუხაროდ ამ ამ თემასაც ნაკლებად აშუქებს ჩვენი მასმედია და ჩვენაიძულებული ვართ რომ ეს ამ თემას ჩვენ გავაშუქოთ ბუნებრივად ჩვენ ვვალდებულებადცა იმიტომ რომ პიდაპირ საქართველოს პიდაპირ არის მიბმული ამ კონფლიქტი კონტურიყერასთან და შესაბამისად მინა გითხართ რომ აი სომხეთის პრემიერმინისტრმა ნიკოლ პაშინოვა პირულმა დაურეკა საქართველოს პრემიერმინისტრს იმისათვის რომ როგორმე თავიდან აეცილებინა სავარდო კონფრონტაციული კავტარების სცენარი, რომელიც შეიძლება მოხდეს, აუჩუ ახლოს პერიოდში. იმედია აქამდე არ მასაქვე, მაგრამ მაინც. აი იმ პერიპეტია, თან გამოიწვია დაძაბო სიტუაციისა, თითქოს ყველაფერი ნიდოდა ისე, რომ ჩვენ ბოლო გადაცემა, რომელიც წინა ცეზონ გადაცემა დაახურეთ იმ კუთხით, რომ მოლოდინში ვიყავით, რომ მალე გაფორმდებოდა ეწოდებული კავკასიური კემდევიდის შეთანხმება, ანუ სომხეთსა და აზერბაიჯანშორის სამშობო ხალშეკულების პაკეტი დაიდებოდა. და აი სამწუხარო სიტუაცია, აი ამ სამთვის განმრობაში შეიცვალა რადიკალურად და აი ამ პროცესების გასანალიზებლად ჩვენ სწორედ თქოვეთ უკვე კომპტოლოგ ალგა გუჩუას რომ აიხსნას უბრალოდ რა მოხდა და რატომ დაიძაბა სიტუაცია ჩვენს რეგიონში. ბატონালিক დიდი მადლობა მოწონებისათვის, კიდევ ერთხელ და აი თუ შეიძლება აი ამ თემას ინგლისურად ვისაუბროთ. თქვენ შეგიძლიათ ბატონო აღთან მსმობი თქვენი სპეციალისტების მოგვობლებს ангсим иска гэтри сакмаод нیشлванэрис чვენих квегнистус радганац самардгавоаши мимидinare моуленები дайс процесеები რომელიц შეიძლება момалში განვითარდეს конфликтс ммартуლებит сакмаод дидасахвах повებს кое момалში საქართველოს მის саптхвебазе да раткмонда мис шида политикуру მდგომარეობაзец радганац сартუთ конфликтс и буне баакс ро рац сияхловес არის конфლიქტური კერა მეურ კონფლიქტ კერასთან უფრო მეტი არის შეშრובה კონფლიქტის გაგույების და ამ შემთხვევაში მისი გადაზგის უკვე ფართო მასშტაბებიან შერაბულ კონფლიქტში. შიმი სადაც ის მოვლენები რაც რეალისათვის ვითარდება სამხრეთ აზერბაიჯანშორის შეიძლება ითქვას არის ერთ-ერთი თავარი საკითხი რაც ჩვენთვის როგორც საქართველოსთვის განსახებიალი არის და უფრო მეტი ყურადღება იქნას გამახვილებული ამ მართულებიდან მადლობა თქვენ რომ აღნიშნულ საკითხს დროს უთმობთ. მიხარდა იმის შეხება რომ თქვენ ასევე აღნიშნეთ ქართულ როგორც ტელევიზიები შემოასევე სხვა სამ ინფორმაციულ საშუალებებში სამცხეო ნაკლებით როიტმობა იმ მოვლენებს რაც მიმდინარეობს სამცხეო ჩვენს რეგიონში არა და დღეს სწორად შეიძლება ითქვას წក្តebo გარკვეულწოდ ბედი სამცხეო კავკასიის რეგიონულ თქვათ უშარფხობებისა და ამ წილშიც შეგვიძლია საქართველოს საკანმიშო როლის შესრულება სწორედ ეს როგორ ახსენეთ იყო ფში ნიანი ის მის მიმართვა ჩვენი პრემიერის მისადმი გახლავთ საქართველოს ჩართულობის და გააქტიურებისგან ბადმული ნაბიჯი და რა თქმა უნდა მე ასევე ვიტყოდი იმასაც რომ ქართულ კონფრიტოლოგებს შორის და მათ შორის ვიტყوي ღიად ბოთომახთან თქვენი შეგოთ მნიშვნელოვანი ამსახურებაცირის ის გარკვეული გაგადმული ნაბიჯები სახელმწიფო სამმართველოში როდესაც თქვენ თქვენს ქართულ სამეცნიერო ჯგუფთან ერთად მოუწოდებდით თუნდაც 2000 წელს როდესაც 20-ს გამისი ერთ-ერთი გამორჩეული და თანაავტორი, როგორც კავკასიელი კომპტოლოგი, დასაკმაოდ საინტერესო და მინა გითხავთ რომ ბატონი ალეკა იყო EM ჯგუფში, რომელმაც რომლის მეშვეობითაც უკვე მაღალ აკადემიურ, ასე ვქოათ, კავკასიელო ჩარჩოში უკვე დამკესებულია კომპტოლოგია და უკვე უნივერსიტეტებს შეუძლიათ სამივე დონის სამართულები განახორციელონ მაღალ აკადემიურ პროგრამებად ეს ერთ-ერთი წარმატებული თანაავტორი გახლავთ ბატონი ალეკა გუჩუა. იგულისხმება, თანაც შეخبება უშუალოდ აღნიშნ საკითხზე. დიახ. ეს უბრალოდ კوينსმერის დასრულ მკარკული ჯგუფის მენეჯერების და აშშ-ის კონსტელოგების იყო ინიციატივა, ჩვენი მთავრობის ადმინისტრაცია საქართველოს ჩართულიყო უფრო აქტიურად სამშობლო პროცესში და საქართველოს ამ შემთხვევაში გამოიხედა თავისი კეთილინება და შეიძლება ითქვას ხო, ედგვაროვნადაც კეთილინება ძრწ ჩვენ ჩვენც ვსაუბრობთ, ეს არც კი უნდა ყფილიყო თქვენთან ასი დასმული, მაგრამ ა ნუ რა თქმა უნდა ერთგან გამდიარებული ურადან პასიურობდა ჩვენი მთავრობა განკონკურენტული საგитები უფრო სვანადიქთე მიტანილი მთავრობის ადმინი თუმცა მთავრობა მაინც თქოე არჩია პასიური პოზიციაში ყოფნა და სწორედ ეს სათქოე პასიურობითაც თქოე ისარგებლა ასევე თქოე რუსეთმა და მან მოახერხა ის რაცაც ისე გვარგული წლები არის ცილობდა რომ აღნიშნულ ტერიტორიაზე რომელიც არაბაქის მიმდებარე ჩაიყენებინა თავისი მეgrpcული სამშობლო კონტინგენტი და ამით გაემთკიცებინა კიდევ თავისი ყოფნა სამკავშირის ეს რეგიონში. ეს მან შეძლო თუმცა кое აქ მეორე საკითხი ის valdebulib რაც მას ჰქონდა კეთაღებული მშობების უსმენყოფის მიმართულებით, ეს ნამდვილად სრულდება ყოველასვე საკმაოდ ნათელი, სადაც ხშირი არის გარკვეული დარღვეები როგორც შეიძლება ითქვას ერთი მხრიდან, ასე მეორე მხრიდან, სადაც რუსული მეgrpcული სამშობლო ისე ვთქვათ კონტროლთ მიღმარის პевრი საეკითხება შემსედაც ანუ ის მათ მეტაკის რომ მოღოლებას თანაბრად ვერ ასრულებენ თუმცა აღნიშნული როგორც რო ყოფილა თუნდაც საქართველოს ჩართულობა და ამ ამბოდულ ჩვენ რო გვეკისრა თუნდაც შევდო ჩვენ კონტინგენტის ჩაყენება მაშინ როდესაც ჩვენ საკმაოდ დიდი გამოცდილება გქონა ჯარც ამ მიმართულებით იქნებოდა უფრო უკეთესად შეიმცდა დობის მომენტიც უფრო დიდი იქნებოდა რადგანაც გვინდა თורה ეს ის არის უკვე თემოდი თქმის გამო აღიქნობა სომხეთი როგორც გარკულწოდ შესაძليთა და რუსეთის სამ. იმისათვის ეს უნდობლობას იწევს აზერბაიჯანის მხრიდან. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ აი გარკვეულ მოვლენების ანალიზი შეદેგად რომ სომხეთი ძილობს თავისი საგარო ვექტორისკენ მიმართვას დასავლეთისკენ. აი აი ახალი აქტორების ჩარტვის პერსპექტივას როგორ განიხელათ, იმიტომ რომ აზრს მთელი ყარაბახი და ეს განიხრო ყარაბახის კონფლიქტი, ბულენბრივია. ეს ამ კონფლიქტმა მიიღო ტრანსცენდენტული ხასიათი და უკვე მოხდა უკვე ორ სახელმწიფოს შორისი ხელება კონფლიქტი, მარტო თიან ყარაბაღზე არ არის საუბარი, ამათ მოგესანებად. და აი ამ კონფლიქტის აგრევაციის იმაში ახალი აქტორების ჩართულობა როგორ განიხილათ, ეგურცა და უშუალოდ საფრანგეთი მაგალითად, ხო? და უშუალოდ აგმოშთა უკვე ირანის ფაქტორი ალბათ უფრო გაიზარდა, ხო? აი ამაზე რას ის იყო და რამ გამოიწვია აი ამ ესკალაციის დონეზე გადასვლა. როცა პილიკით მიდიოდა დესკალაციისკენ ყველა პროცესები. საქართველოს საუბარი, ორხე დონაზეა საუბარი, საქართველოს აზერბაიჯან ზურჩათავაზია საუბარი. მოდი მაშინ დააუწყებ მეორე საკითხით, თუ რამ გამოიწვია დეესკალაციის პროცესი. აა სწორედ ეს ყარაბაღის იმდე ვაპარდით, მინ უშოუთ მის აიტურიაზე. ამ მიმდინარე პროცესებმა, როდესაც იყო საუბარი ლაჩინის კორდორის გახსნამდე კავშირებით, აა თუმცა მ სამხო მხარის მირ ასელავის ინფორმაციით, რომ აიყო საკმაოდ ჩაკეტილი ამ შემთხვევაში, ამ მდგომარეობებში, ანუ აღნიშნოთ მოხსნელობა, შეიმცდესაც ანუ მათ ჰქონდათ ისნი ყოველთუულ ფილოსოფის ზვასმა, შეიმცდესაც იყო აუცილებლობა საერთაშორისო საზოგადოების ჩართულობისა და მოუწოდმისა საერთაშორისო საზოგადოებას, რომ უფრო აქტიურობისკენ და ასევე იქ ცხოვრობი ადგილობრივი ეთნიკური સમુხების ინტერესების დაცვისკენ. ამასთან დაკავშირებით, ანუ აზერბაიჯანის მხარის განცხადება იყო უშუალოდ ის რომ იქ არანაირი თქვა ამ ადგილ არ ხონდა უბრალოდ კატასტროფას ა მშურის იქნა გაგზავნილი აზერბაიჯანის მერტვირტები ადგურის მოსახლეობის დასახმარებლად და შესაძდესაც თავრობის მიერ აზერბაიჯანის იქნა გამოხატული საკმაოდ დიდი მოკვთ ხარდაჭერაც და მზაობაც შემდგომშიც თუ იქნებოდა გარკვეული საჭიროება თუ იქნებოდა მოთხოვნები ან შესაძდესაც მოიხდოდა მას სიტუაცია ადგურური ეთნიკური თხოვნის დახმარებისა მაგრამ მე ხോദამისა მაიც დუსომხური მხარე აპელირებს იმაზე რომ თქვით ეს დახმარება თქვით არის ეს რეალუ დახმარება რასაც აზერბაიჯანის მხარე ეუბნება როგორც დასავლეთ ასე ვთქვათ თანაც ეს კონსუფლიუს შმცდესაც ეს საკეთრიკიტო უფრო თქვით გამწოვდა და დამატებით თუნდაც შეიძლება მსიმწოვის ეფექტი იწევს ეს შესაძლოა გარკვეული ფაქტორების ჩართულობაც რადგანაც მარტოში და პროცესი კონფლიქტის არ შეიძლება იყოს აა თქვენ როგორიც ხო სამხრეთ კავკასიაშია ფოთომ რეგიონი ანუ აქ არის ესეთი კონფლიქტი სადაც მარტო ერთი მხარე ან ორი მხარე იქ თქოს იყოს აა თავარიც და აქტორები არამედ ანუ აქ აქტორთა თქო რიქში იყვენან რა არის სხვა ძაჩი თვის საფახმწიფობები როგორიც არის ესეთი რეგიონულ თქო აქტორები დღეისად სამკავკასიეში თალკე თურქეთის სახით ასევე ირანის სახით და რუსეთის აუცდავა თ ყოველთვის ამ კონფლიქტებში სამკავკური შოვანთქოთა რუს ასრულებდა და ეყიენებდა რა თქმა უნდა რუსეთით ამ ამ ყოლაფერც თავისი ეროვნული ინტერესების გასატარებლად და სამკავკეის რეგიონში თავისი გავლენის გასაზრდელად. დღეისათვის კი ნასახად გამოჩნდა ის რომ ამ კონფლიქტში რუსეთის შეიძლება იმოქმედოს ასე ვთქვათ გარკვეულ განზე გვერდს გააცილოს სულც სამხუთც რადგანაც მისგან ვერ მიიღო ის ნაკესრი აღდებულებების უსაფრთხოების გარანტიები შეზამა მოსად ეძებს ახალ პარტნიორებს და მარშრუტის თავში ზოგების მიმართულებითაც ისწრებს რომ უფრო მეტად გააქტიუროს აღმოსავლეთ საქართველოში ამ მეტი ყურადღება რადგან დღეს ჩვენ მოგვიხსენება ამ მდინა რუსად უკრაინის აომის ფონზე საკმაოდ დიდი ყურადღება ეთმობა დღესაც უკრაინას და უკრაინელებს უფრო მეტი აქცენტი გაკეთებული შემცად ა ესე დროს კონფლიქტის სიტუაციებში ნიშნული რა თქმა უნდა, ერთმანეთ კონფლიქტური. მიმართულებას ხოლო პერიფერიული ამ შემთხვევაში, ვთქვათ, ის ნაკლებ ყურადღების მიღმა რჩება. შემცაცა ის თოთმოთმა დაიწყო მიმართულებით გააქტიურება. რაც შეეხება თალკე საფრანგეთის ჩართულობას, საფრანგეთი ყოველთვის მოდიას ვითყოდით გウェვლინება, როგორც მედიატორი და მშვიდობის მომწოდებელი საშო უთევებში და მათ შორის შუაში 8 წელს მოვლენები და რა თქმა უნდა, გაწეულია ამ შემთხვევაში ნიშონი რა თქმა უნდა, როგორც ვამბობ ფრანგულ მხარეს, მაგრამ ანუ მაქე უნდა გავითვალისწინოთ ისიც რომ ბოლმე არის იქნა დაცული საქართველოს ინტერესები და იგი გარკვეული საკითხები, რაზეც ჩვენ შეგვიძლია უფრო მეტი აპელირება დაmatched როგორც თქვით საფრანგეთის მხარეს შეეძლოთ უფრო მეტად გაითერებინეთ ჩვენი ინტერესები. აა თუმცა, რა თქმა უნდა, ეხლა ისიც უნდა გავითვალისწინოთ რომ საომარი მოვთქოთ მოქმედებები მიმდინარეობდა რუსეთს, როგორც ვთქვა ოპერატესობო და ამ შემთხვევაში ა თამაშის წესებსაც ის უფრო მეტად კარნახობდა და შეიმცადაც რთული იყო თქვა მოლაპარაგების წარმართვა თუმცა რა თქმა უნდა საფრანგეთის როლი ამ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ უფრო მეტად ეფექტური იქნება რადგან დღეს საფრანგეთში არის ხომართველები ოხელესულობა არის და შეიმცადაც მათი შეხედულებები მათი პოლიტიკაც ზოგადად უთევ სიმართულებებითაც უფრო სვანაერიაზე უფრო პეტრი და ხისტი იქნება მე დარწმუნებული ვარ რადგან 2008-ში კი და შემდგომ პროცესში უნდა 2014-ში ერმის ანექსიის შემდგომ ყოველთვის დასავლეთ ცილებდა უფრო მეტად დათობის პოლიტიკის გატარებას რუსეთის ადმინი მაგრამ აი დათობის პოლიტიკის შედეგად ა მიღებულმა აი ახალმა რუსეთ უკრაინის ომმა უკვე წარმოთდანა ევროპაზე შეთანჩენ. ასევე რუსეთერის უფრო ხისტე აგრესორი და ის იმის მარტო საკუთარი ინტერესების გატარების მის მის ოპერაცი არის სხვა სახელმწიფოების როგორც ძალისმიერი გზის დამორჩილება ეს შეიძლება თალკეთ დიპლომატიური ეკონომიკური თუ სხვა მეთოდებით. შესაბამისად სამხრეთ კავკასიის სამურეჯიოში დღესმინდა რევოლუციები კში რა თქმა უნდა ასე დამატები თერობა პირანი ირანსიც თავისი ინტერესები გააჩნია მას მანამდე სანამ კეთურსაც ზანდുകൊണ്ടാ кориდორი თავის პოლ кориდორი რომილ საშუალებითაც ან ის ან აღხერხებდა თავისი ტიტების გატანას მათ შორის ისე ვთქვათ ეს უმღეთის გავლითაც ის თუ ისე იყო ანუ ატარებდა რუსეთის მიმართულებებით და შე相დესაც ამისთვის უფრო მეტად არის მნიშვნელოოდ დააცვა დღე ისე შეიძლება ითქვას გარკვეულად შემოხურთ ინტერესები. თუმცა კიდევ მას აზერბაიჯანთან დაკავშირებითაც აქვს თავისი საკრათომდე შეხედულებები და ინტერესები, რასაც ის ანუ ბოლომდე ჯერ მოდი ასე ვთქვათ, სათოჩის ნუ ასპარზე ანუ араჩენც. თუმცა თუ მოხდა კონფრონტაცია და ჩვენ სამცხოთ თუ ვიხილე თქო ომის ა გაგზელების პროცესი ეს უფრო გამოიწვა სამ შემთხვევაში უფრო მეტად ჩართულობა და უფრო მეტ როლს ჩვენ დავინახავთ ირანის, რადგანაც ირანის ვისაც 20-ის მოვლენები შეიძლება თქვენი იმად მოულოდნელი იყო ნუ თქვა, მაგრამ ის პროცესებში ისე აქტიურად ვერ ჩაერთოთან ზუსტად უნდა განსრო კონფლიქტში რა დროს უნდა ჩაერთო რა მიმართულებდა როგორ უნდა ჩაერთო. და ის არის კი ანუ ეს გეგმა მეਦਰზუნი ირანს გააჩნია და ა თუ მოხდება კონფლიქტის ესკალაცია, უშუალოდ ირანი გარკვეულწოდ თავის სიტყვეს იტყვის. სამხრეთო, მათ შორის სამხრეთ მე მე მე. რა თქმა უნდა, კი ბატონო, არის ასე მომდიამის ალბათობა. ანუ გამოდის ესე იგი შეიძლება ორი ურთიერთდაკავშირებული სამხრეთო პოლიტიკური ალიანსი, ხო? კი ბატონო. ნუ ახლა ადრე შეიძლება იყოს თურქეთი, აზერბაიჯანი, პაკისტანი, ეხლა პრინციპში ისრაელის როგორც ამბობთ, ისლასა აზერბაიჯანში დაიწყო სამხრეთო თანამშრომლობა და უკვე უკვე მეხუთე თუნავია აზერბაიჯანული. სამხო სატრანსპორტო თემ უკვე აკოს თიანჯის აეროპორტებში ჩამოფრინდა ჩამოეტანა შეერღების გალკული სახეობები, რომელთა სახეობებიც ერთჯერობით ეს გალკოველია. ამავე დროს პრინციპში მხოლოდ ის აძლიერებს თავის პოტენციალს ინდიოითიდანაც შეიძლება შეისყიდა შეერღება, თუნდაც საფრანგეთისაც შეიძლება და კიდევ შეთანხმება და აი ბოლო ორი ესე იგი ეგერცოდებული საცესხლე საპოლიციო საცესხლე სისტემა, რომელთა 300 მილიონი მმ მეტრიაი სმერჩებიც კი გამოიყვენა, გამოიყვენა და პირ პირ და პილი შეტაკებები უკვე გრძელდება, პირ დაიწყო შეტაკებები 2-მხარე შორის. რამდენიმე დღის განმავლობაში იყო საკმაოდ ასე ვქოთ შეტაკებების გარკული ასე ვქოთ სერია და მხარეები ერთმანეთს აბრალებდნენ ამასთან დაკავშირებით. და აი, საინტერესოა ბატონ ალიქ, აი რა როლი ითამაშია separatisto Qarabag შეკრძობებული საპრევენტო არჩენების ჩატარებამ, მე მგონი გამარჯვა, მე მგონი თვარშე шахმაზიანი თუ ასეquake გვარი აღარ მახსოვს და ამ პიროვნებამ აა და აი თვითონ დაუშვათ როგორ არის წარმოქმნელი სომხეთში და დაუშვათ ტიან ყარაბახის აი სეპარატო სეგმენტში და როგორ შეფასებია ეს გამარჯვება ეს მინდა თქვა და მეორესათი აი აი ამ შიდა კლანური დაპირისპირება დაუშვათ პაშინიანის დაჯუფება და წინა ასე ვქვათ უკვე ეგრეთა ბული სარკესიანის კოჭარიანთან დაჯუფება ანუ ყარაბახელების კლანი რომლებიც დღეს პედაგოგების პირდები არ ერთმანეთს პრინციპში ყარაბახის კლანს ისეთი რეიტინგი აქვს როგორც ჩვენთან ახალ ნაცმოძრაობის და ბუნებრივია მთელი სომხეთის მოსახლეობა ამან არ უნდა რომ ესე იგი მოხდეს რესტავრაცია აი ამ მეუწყვეტი ავტორიტარული რეჟიმისა რომელიც ასოცირებული კოჭარიან სარკესიანთან როგორც ახალ ნაცმოძრაობის ამაზე არ აქვს პარტიაზე საუბარი და აი აი როგორი და რამდენაც სამხეთის შევიდა ერგონ მეუძოდი უსამართლოების ციხში თუ დილემის წინაშეა ესეც ინტერესო იქით ამათ თქვენს ართ აი კი ბატონო არ მგვის საკითხი რაც შეხებ უკვე არჩეულებს შეიძლება ითქვას რომ ამანაც კი რა თქმა უნდა გარკული ძალაც გამწოვა მაგრამ არსებული ვითარება რადგანაც ყოველთვის ჩვენ ძალიან კარგად გვესმის რომ აი სამათუმ კანდიდატს უკან არიან გარკული ჯგუფები და ამ ჯგუფებს აუსინ ინტერესები გააჩნია და შესაბამისად ხარს უჭერენ ამ კანდიდატებს უკვე იმას შეუცეთ, რომ არ იმარჯვოს, მათ მიერკვე, წამოყენებული კანდიდატი უკვე მათ სხვაგზა არჩევოთ, რომ დაიჭონ სხვა პოლიტიკური ნაბიჯები გადადგან. შემიცადეთ როდესაც თქვით, გამარჯვებ უკეთ მაგუნმო და უკვე აგმეო რომ თმეურს უწევს, შეიძლება თქვენ უფრო კომპლეტის სხვა მიმართულებითი წაყვანა, ახალი გარკულ კომპლეტურ კრების წარმოქმნა. მე ხალ როგორ თქვენ ახსენეთ ეხ პოლოსაც მივდივართ გარკულकोटა შეტაკებებით თვალთათელი არის უბრალოდ თქო ამ კონტექსტში თუმცა ასე უნდა ვაღიაროთ რომ 2020 წლის შემდგომაც საკმაოდ შეიმindინარობდა გარკულकोटა ცირის შეტაკებები რომელიც შეიძლება თქვას სიმსგავსება მოლაპარაგების შედაგდას წწდებოდა და მას შემდეგ რაც ერთი მხარე თუ მეორე მხარე რაც ცირეთ რაც გარკულ ნაბიჯებს რაც გადადგამდა უკან დათმობისკენ რადგანაც ჩვენ ძალიან კარგი კარგად გესმის რომ საკმაოდ სენსიტიური საკითხი არის ორივე მხარესთვის. იმ სადაც თათმობი წასვლა არც ერთ მხარეს არ სურს. და თო რომ რომელიმე მხარე, ვთქვათ, იძახს რა დაათმუნთ რაღაცას, მაშინ ვთქვათ ის უფრო მეტად სარგებელს ის მიღებას ისულობს ვიდრე ამ შემთხვევაში თათმობის შედეგად ის ააგებს. ავტომატურად გარკვეულწლ კლანების და პილის პირიება, როგორც თალგე უშოუდ შეიძლება ვთქვათ, სამხედროშიც იწევს გარკვეულ სიტუაციებში დაძლევას დღე გადაგანაც დღეისათვის სამხრეთის ხელისუბა უკვე როგორც აღნიშნეთ უფრო მეტად დასავლეთისგან ელოდება მხარდაჭერას. ამდროს კი სამხრეთში არის გარკულ პლანის ზეური, რომლებიც უფრო მოიბუდებით თქვათ ეკონდებერემეან თქვათ რუსეთს და რუსეთის ინტერესები თქვათ ამ შემთხვევაში შემთხვევაში ამ წულების ნო არიან და შესაძლოა თიდი იმედია რუსეთ და რუსეთის მხარდაჭერის შედეგად უკვე მომდევნო მოი თქვათ თუკი გვა მოშოთ არქივებში როგორც ასაბანტო და ასე სხვა არქივებში ფადაჭერისა და დღევანდელი თქმთავრების შეცვლა იქიდან გამომდინარე თქო შიდა დაპირისპირებაც რომ არის ანუ შიდა დაპირისპირება უკვე თქო იწვევს კონფლიქტის თქო ახალი მიმართულებით დაყვანას იმ ცეც როდესაც თუმცა თო ამ ხდის სახეშივლებს თქო სახელმწიფო არ არის ერთგვაროვნად ჩამოყალიბებული აღნიშნული საკითხისადმი უკვე ანუ აქ ქართული არის დღევანდელი სიმოთის თავობისთვის აღნიშნული კონფლიქტის მოგვარება და ახალი გზების გამოხოვა მასში მოლაპარაკების პროცესშიც როდესაც ხარებიც არის აქ ჩართული ისინი ყოველთვის რევენამ პროცეს ჩვენ ბოლოს და უახეთ ისტომ როგორც ასე თქვენ აღნიშნეთ თვითონ და მალე ორივე მხარე თქვენ შეახმობთ როგორც აზერბაიჯანი ასევე სომხეთი და კონფლიქტი გადაწყვეტდა მშდوبიანად და კონფლიქტ შეიძლება უბრალოდაც გადაწყდილიყო და მხარები შეიძლება უბრალოდ გარკულ საკითხებზე და იყო გარკულკე გარკულკუთი პაკეტი მოლაპარაკებისაც რაზეც იყო საკმაოდ დიდი იმედები დამოყარებული რომ ეს ეს ჩაევლიდა და ικნებოდა რა თქმა უნდა მოლაპარაკებით წარმატებული ვთქვათ ორმოიო ვთქვათ ხარვის მერ თუნდაც ესე არ გამოვიდა რადგანაც როგორც აღნიშნეთ ანუ გარე აქტორების და მასში და აქტორების პოლიტიკაც საკმაოდ ნოაქტიური არის. სადაც ვთქვა, მათი ინტერესების გათვალისწინების გარშეში შეიძლება ელიარქთქო მოლაპარაგების მიღწევა. აა შემსედა ესათვის აი ამ პროცესში უფრო კარგი იქნება თუ საქართველოს კონსტიტუციური ჩარტული. კომენტარად ვთქო მეტი მხარდაჭერა და უფრო მეტი თუნდა ესე ვთქო აა ძალისხმევა ჩვენი ქვეყნის მიერ ვთქო გაწეული, უფრო მეტად დადებით კონტექსტი თამაში და კონფლიქტის მოგვარების მიმართულებით. ესე برادგანაც როდესაც ამ კონფლიქტის თქო დაregulirებას მეტი მოწინააღმდეგე ყავს შემსედაც საფრთხეები და რისკები განსაზღვრული მოედი არის და საქართველოს შეუძლია გარკვეულწად გაანეიტრალოს ეს თქო გარკული მმართულებებიც თუმცა უბრალოდ თქო ასი ური ყოფნა მაიც ასეთ ისე ჩვენ შეიძლება თქო სוגიერად ადაპტმა შეთანხმობაში რაღაცა და აღკმული აქვს ისე თქოს და ეს ჩვენ თქვენ ის უბრალოდ ანუ კეთესია არის სანჯობიეთ დღე ისათვისაც ჩვენ უბრალოდ პასიურ რეჟიმში ვიყოთ, ანუ ეს ესე არ არის. რადგანაც ჩვენ ვხვდებით კონფლიქტს და კონფლიქტი შეიძლება გადადგეს ფართო მასშტაბიან სამხუთე შედაგებებში. შესამჩნედესაც ან ეს რა თქმა უნდა ჩვენ ზეცა ისახება და მომოველ შიც ამ კონფლიქტის სამგადაწყვეტია არ იქნება მანამდე ჩვენ საკმაოდ რთულ პოზიციებში ვიქნებით. ეს როგორც პოლიტიკური კონტექსტი, ასევე დიპლომატიური, მათ შორის ეკონომიკური კონტექსტიც. ა სიმცდესაც სამქსის სტაბილურობა არის მნიშვნელოვანი არ ამარტო რა თქმა უნდა ჩვენთვის არამედ დასავლეთისთვის ა მეთი ენერგომატერილებისთვის ავტომატურად ჩვენი დღემდე პასიური ყოფნა მათთვის შეიძლება თქვას დასაკვირიც არის დასავლეთის თუ რატომ იყავებს საქართველოს პოზიციაზე ხო აი ამას ნაკოშე ბატონო ჩვენ ახლა სამცხეო დროის გარკვეულ დებიციც განვიცვით და თქვენთვის ფუფუნება თქვენ საუბარი მაგრამ აი ხუთი წუთი დარჩა ჩვენი გადაცემაში, გადაცემაში გადაცემით ამ დასრულებისას თვითონ აი ამ ხუთ წუთში მინდა რომ ჩვენ ისაუბროთ საქართველოს როლზე და რა გავლენა იქ તેમა დაუშვა ამ კომპლექს აგრევაციას საქართველოს და საქართველოს რა უნდა გადადგას ნაბიჯები რომ აი ეს ჩვენთვის მევითყოდი საბერიცო რო სცენარი აუცილებლად თავი დაანებოს იმიტომ რომ ეს რა ზმაღალი პოლიტიზაციის დონე ყავა და კიდე პოლიტიკა კიდევ უფრო იზრდება ასტრონომიული მასშტაბებით და აი აი რა არის გასაკეთებელი დღევანდელი ჩვენი ნუ ხელისუფლების ხელიდან მატალია და უნდა ჩვენ ხელს ვფურებას რა უნდა გააკეთოს თავის თავი გაჭრები და ნუ მაინც ყოველ შემთხვევაში ეს არის ეს სისტემა რომელიც მართლაც აქტუალური და მნიშვნელოვანია აი საქართველოს როლი და უშუალოდ უკვე მეზობელ ქვეყნებ შორის 사와라우დო სამხედრო კონფლიქტთან დაკავშირებით. კი ბოდიში, რა მოცემული ინტერესის კითხვა არის საქართველოს ქეურგაც აღნიშნეთ ხომ თქვით ჩარტულობა უნდა იყოს ნაბიჯები ამ ეტაპობრივი მმ ჩვენ დღეს ვერ გამოაცხადებთ რომ აი ჩვენ ვიღებთ ყველაფერს ჩვენ თავზე როგორც ვთქვათ მშვიდობის დამყარებას მათ შორის ვთქვათ მოલાპარეგების ჩვენი ვქნით თავი რეაქტორი რადგან ჩვენ ეს შანსი უკვე ხელიდან გავუშვით სამწუხაროდ დღეისათვის ჩვენ უფრო მეტად ვმართებს მოდეს ვთქვათ და ბალანსო პოლიტიკის ნუ გაטרება და რა თქმა უნდა მშვენეებისკუთხე ორივე მხარის ინტერესების გათვალისწინება. თურმე ჩვენ გვინდა ვიყოთ როგორც თქო მედიატორი, შეუძლებელი ამ შემთხვევაში ეთრომული მხარის უფრო მეტ ინტერესები დაუიცვად, ვიდრე თქო მეურის, რადგანაც თქო არის ამის საშუალებაც და სწორედაც თgleichასათვის საქართველოს მოდელიც თქო მარქეტს უფრო მეტად თქო მოლაპარაკების წარმართვა და შემდგომ სათა უკვე შემდგომ ჩვენ შეგვიძლია თქვა თუ რა ნაბიჯები გადადგა. ჯერ თავად მოვალეებს დაწყება ორგანიზაციას და მათ მიერ გამოсуული ინტერეს ინიციატივების შექმნით ჩვენ შეგვიძლია განაცხადოთ თუ რას მის გაკეთებას შეგვიძლია საქართველოს. კი ბატონო, დიდი მადლობა თუ ალიქა, ძალიან საინტერესო საუბრს თავის ჩვენ გვინდა ეს მოკლედ შევაჯამოთ ის პერსპექტივები, რა პერსპექტივები ჩვენ რეგიონში ვითარდება და შვდობის განზახვით შვდობიანი კუთხით, შვდობის არსით მინდა დაგამშვიდოთ შემდეგ ვირამდე ა რეკლამა რეკლამათ შეიძლება რეკლამა 21 ე საუკუნის სოპრიო გეოპოლიტიკური და გეო استრატეგიული გამოწვევებით ძეს სახელმწიფო табуზოლა ჰეგემონობისთვის ფრთული საფრის ზღვარზე რა თანხას ხარჯავენ ქვეყნები კონფლიქტების ესკალაციისა და პროვოცირებისთვის მის ხელშია ომი და მშვიდობა პლანეტაზე ვახტანგ მაისაია პოლიტიკური ანალიტიკური გადაცემით გეოპოლიტიკა poi, მე რეკლამის მერი ისაუბრુંდებით უკვე მეორე ბლოგში და ჩვენ ვაგზლებთ საუბარს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება განვითარდეს სიტუაცია თიან ყარაბაღში და რა საქართველოს როლ და პერსპექტივები არის საუბარი, მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ შავუძუს აუზის რეგიონში არის კიდე მეორე ძალიან უმოწოველი კონფლიქტი ეს კომენტარია ეს ქვეყნია რომელიც ვითარდება რუსეთის აგრესიის შედეგად აა ბატონიკაი როგორცაი კომპლტოლოგი და გარკვეულად სამხრეთ კომპლტოლოგი ასე შემოვიკახალი ტერმინის კი შემოიტანოთ აა დაუშვათ ოკო აი სამხრეთ კომპლტოლოგიის კუთხით როგორ შეიძლება ჩვენ განვიხილოთ ის პროცესი რაც ახლა უკრაინაში ვითარდება განსაკუთრებით აი ბოლო პერიოდში ამდენების უკან რუსებმა გამოაცხადა ესეთი ასე ვთქვათ დებულება რომ ის კეტავს შავ ზღვის აკვატორიას ა როგორც მოგხსენებად, წარმატება დასრულდა თურქეთ-რუსეთის მოლაპარაკებებში. არა მარტო მევითყოდი ეკონომიკურ ასე ვქოთ ხორბლის ასე ვქოთ хаბიდან დაკავშირებდა, არამედ ენერგეტიკულ хаბთანაც ვახერცებაში გიძ. რუსეთი ძალიან ასე ვქოთ პრეტენზიულია და თურქეთის გაგეზიანებას გამოიწვია, მოგხსენებად. ასევე ბულგარეთმა იძულებულია დაუშვა თიგივე გაზებზე თავის სამხრო საზღოო პოტენციალი, აი ამ ფაქტორის გამო. რუსეთ უკვე აღარ ეპუება და პედაპერ ახორცელებს რუმინეთის ტერიტორიაზე პედაბი თავდას ხმებს ამდენიმე წლებული უპილოტო თვითმფრინავი გერანიევიცკი და ეცავ რუმინეთის ტერიტორიაზე ეს სამდენე შემთხვევაში არ არ მოხდებოდა თქვენ ჩვენ ეს გარკვე მოგხსენება ჩვენ წინაგადაცემაში ვაჩვენეთ ის საინტერესო დინამიკა და კონკრეტული ეს გრაფიკი თუ ამის პერიოდში რამდენჯერ მოხდა რუსული უპილოტო თვითმფრინავების თავდას ხმა ნათქვამია საქართველოს სახელმწიფოების ტერიტორიებზე ეს შე მათ რა გუშინ ძინაა მას რა ქვია გადაცემაზე იხილა და ისე უმეორდება ეს ტენდენციები უკვე რუმეთა ממარტებაში და ფაქტიურად რუსეთი აცხადებს რომ ყედა შავი ზღვის აკვატორიას და თქო ასევე პიდაბი გავლენებითაა ქართულ პორტების ეკონომიკული და პოლიტიკური საკუთად პროცესების განვითარება საქართველოსშიც და აი და სიტუაცია ფრონტის ხაზეთს არის საკმაოდ მევითყოდი არა სახარბიওলოდ კიდევ გარკვეული რუსი ოკუპანტების მიმართულებით, იმიტომ რომ ფაქტურად ესე იგი უკრაინელ გადადიან შეტევაზე, რუსები არიან ასე ვქო თავდაცვით მეტყვით, არეგულარათოვის პოზიციებზე და აა ეხლა როგორც მოგესალმებით, ამ დამკვირას აა შედგა ასე ვქო ზელენსკისსა და ბაიდენის ორხვი მოლაპარაკება, ძალიან სანდო თემებზე იყო განხილული. ზელენსკი ასევე გამოვიდა General Assembly-ის ხტომაზე და ცავ მოყედა რამოდენიმე ასე გვქოთ საინტერესო ინიციატივა და აი ამ ყველაფერს როგორც შეიძლება ჩვენ ასე გვანვიხილოთ უკრაინის კომპლექსი ნუ უკრაის ომის კომპლექსი გაგვაღარ არის ომის ნუ დასრულების პერსპექტივები და საქართველოს პოზიცია დიდი მადლობა ცენტრის კითხვვისთვის რა თქმა უნდა საკმაოდ სამსხორმოულები ვითარდება დღეს უკრაინის ტერიტორიაზე რა თქმა უნდა რუსეთ უკრაინის ომიც ამოდრულად მშვენოვნად თქო გავლენას ახდენს ჩვენს ევროკავშირის შეთანხებაზე და ამ გარკვეულწოდ ომის გამოდინების საფრთხესაც ასევე რა თქმა უნდა გერჯოგი დღესაც სამწუხაროდ აქტუალური არის რუსეთის მხრიდან ასკდოსტეიტურია ზი რაც შეxlabel მოდი დაუცხოთ ერდოღანის ვიზიტით რუსეთში ის მოდი ვიტყოდი ეხლა პუტინს და მასზე მოდი ასე ვთქვათ ა მეც გარკულად ექსპერტებით, მცნებებით და პოლიტიკოსები უფრო დიდ იმედებს ამყარებენ ამ ოლაპარგების შედეგად და მათ შეიძლება ითქვას ალბათ ედუღანძეს თქონდა იმის იმედი რომ ის უფრო მეტად შედეგიან მოდი ესე ვთქვა ამოლაპარგების საწარმოებდა თუმცა ეს ის არ აღმოჩნდა რადგანაც დღეისათვის რუსეთი კიდევ უფრო მეტად არის გაღიზიანებული ის უფრო მეტად მოდი ესე ვთქვა აგრესიული გახდა საერთაშორისო პოლიტიკაში на исключительно патоконда გამოწული იმ პოლიტიკური მოვლენებით რაც მიმდინარეობს უკრაინაში საომარი თქვა მოდი ესე ვთქვათ კონფლიქს კონფლიქსის მხაზი რადგან ეს არუმატებლებები რასაც განიცის დღეს უშეთევის თქნა უკრაინო პროპორციულად ავტომატოდა ისახება მის საგეოპოლიტიკას და მის პოლიტიკურ კმედებაზე და ის უკვე თალકે მოდი ასე ვთქვათ თალકે მოთმაში და არ განიღლავს ასებით თურქეთს თუ მანამდე თქვა ის თურქეთთან პრო ღიე იყო მალაპარგებისთვის და გარკულ დათმობებისაც მოდიოდა დღეისათვის ის უკვე ამას არagetებს რადგან ის უკვე ის თურქეთისგანაც გარკულ თქვა საფრთხეებს მოდიეს თქვა პირდაპირაც ნეილდობა. აა მიხოდ იმისა რომ რა თქმა უნდა თქვა ის პირდაპირ რუქსეთს არ აქვს. ხო თქვა ეს გამოხატული ეს პოზიცია, მაგრამ ის ვეს ძალიან ნათელი არის რომ თუ რუქსეთი დაააგზლებდეს აღნიშნული თქვა ომი იქნება პრო ხანგძლივადიანი მაშინ თურქეთის გარკული პოზიციის დაკება მოუწევს და ეს აღნიშნულად დიპლომატიური mode-ს თურქეთის მIER არ იქნება მუდმივი. მართულს ისიც საკმაოდ კარგი ნაიმოდეს უსეც, რადგან გარკულად ის კეთილგანწყობილი პოზიცია mode-ს თვქოთ ეს დიპლომატიური მოლაპარაკების ამართვისა თურქეთის შეიძლება შეიცვალოს. და ბრუქსელს მოუწევს კიდევ უფრო მეტად, მოდესოთ რთულ პოზიციებში აღმოჩენა. თgleichასთვის, როგორცაც ფოსუს დარდანის ხუტები აქვს სამხრეთ გემებისთვის, ვთქვათ, გადაგეტილი უშოთ თურქეთს და ის არ უშვებს, ვთქვათ, სხვა სამხრეთ სხვა სამხრეთ სამხრეთ გემებს. ეს უბრალოდ შესაძლებს, რა თქმა უნდა, ბრუქსელს და ის საზღვაო, ვთქვათ, აქტორის მიმართულებით დომინირებს. და ომის მოდი ვთქვათ, მიმდინარეობის პროცესში ეს უკვე საკმაოდ გარკვედაც გამოჩნდა. აღნიშნული მიმართულება და ახნიშული მოდი ვთქვათ ასე, ფაზი ფრონტის გარგულწოდეც არის მიშნული უკრაინელებისთვის, რადგან ისინი როგორც უფრო მეტი საშუალება ექნებათ გარგულთავის სამხედროების და შეხედების გასაცुली სხვა იმ ფეისადის მოდი ვთქვათ საცხლე წერტილებზე, სადაც უფრო აქტიურად მიმდინარეობს შეტაკებები. აიქ პრომეთე სამადგენლობები ექნებათ, მაგრამ რაც მათ რესურსები, რესურსი არ გააჩნიათ. მათ როგორი კონდუქტი ახლა უფრო საფრთხო საზღვაო აკვატორია ისინი ამ დავით როგორ შეიძლება ასევე და შესაძლოა სასაც იმმართლებით გადაიწვიოს, სადაც ეს უფრო მეტადაც ჭირდება უკრაინას. თუმცა სულაც აღნიშნული დგის თურქეთის პოლიტიკაც მუშაობს სააკვატორული სამხედრო მებების ჩაკეტვის და უფრო თავსულ მანევრირების საშუალება რაც აქვს ან რუსებს, სანამ მეკუთე ეს ააკთ უკრაინას უფრო მეტად ეძებს მაგრამ ამ შემთხვევაში ველოდოთ თურქეთის ახალი პოლიტიკა გაატაროს და რა თქმა უნდა თქვა თან ოქ არის საკუთ მონროზის კონვენცია მაგრამ მოდი ესე ვთქვათ სამართლებრივად დოკუმენტების გვერდის ავალო ყოველთვის შეიძლება შეიმცად ბევრი ამერი არის დამოკიდებული დღესაც შეიძლება თქო პირდაპირ რუსეთ რუსეთ თურქეთს და თურქეთის ურთიერთობებში თუმცა მაინც ის და ეს პოლიტიკას მე მოდი ვთქვა ართმობს რუსეთი და ამიტომ ფიქრს ა ფიქრობს რომ თურქეთი არ გადადგამს უხეშnablaებს მაგრამ არც ეს არის გამურიცხული რაც შეიძლება თალკე რა თქმა უნდა პოლიტიკას რაცაც ზელენსკის აღწეროების როცო ამიტომ კიდე შევუშავდით თუ სხვა სახელმწიფოდან როლებს ვთქვა მას ხართო შეიძლება რა თქმა უნდა გასაგებია ეს და ეს არის თუ ესე იგი ამდავარ უკრაინის მეგზული სახელმწიფო რომელსაც უფრო მეტი დახმარება ჭირდება უფრო მეტი მხარდაჭერა როგორც ფინანსური სამხედრო და შეერავების მიმართულებით ან ის უფრო მეტად ძილს რომ აი მოაბარებს ზვიდ და მოაბურში რადგან დაარწმუნოს თანაში იმ სოფლიო მის იმხარდაჭერას ან უფრო უკრაინის აუჩილლობაში რადგან უკრაინის თვქოთ ერთ-ერთი მო<div>ბარიერი რაც გააჩნია რუსეთს თვქოთ უშოუ ევროპას სამმართველოში თუ იქნება ეს გადალახული ის უფრო მეტადა იმუქრება ევროპას მის უსაფრთხოებას უფრო მეტად დაემუქრება და ის უფრო მეტად ევაჭრება და დაიწყებს საკვთარი პოლიტიკის გატარებას. ნუ მათ შორის ხო ამაქ არის საფრთხე უსაფრთხოების თუ საკითხი რადგან რუსეთი საკმაოდ ამ გავლთების გამობოჭში თქო ვაჭრობდა და დღესეც თქვათ ანუ ეს თქო შეკრებია გაქმებული თქო იქნა რუსეთის მიერ ამ თალკერ თენერგუსათფობის საკითხენო რა რითაც ის ასე ვთქვათ ვაჭრობს ანუ ამ მიმართულებითაც ამას გარკვეულად ბერკეტები ქონდა მაგრამ რაც უფრო მეთოდის მიუხვლდება ევროპის საზღვრებს ის უფრო მეტად აემოქრება ევროპას და უფრო მეტად მოშთხავს მოდეც ვთქვათ ანუ ისეთ სახელმწიფოების წინაშე როგორც ვთქვათ არის ვთქვათ საქართველოს ა მათ შორის მოიწდება ვთქვათ სამათხეთ კავკასიის რეგიონისadm ან ისეთ ქვეყნებს დასავლეთ ვთქვათ მათ კონდით უფრო ნაკლები ყურადღება და მათ შორის შეიძლება მოშთხოს აა სამხრეთ კავკასიის ამში და საქმებში ჩაურევლობის პოლიტიკის გატარებაც დასავლეთსაც აა ბორდოს დაემუქრება რა თქმა უნდა ახალი კონფლიქტის კერებით უკვე ა უშოულოდ ევროპის აღმოსავლეთ თავდაცვის ფლანგზე ა და ასორდეს როგორც თქვენ აღნიშნეთ ის გარკვეული თქვენ რომებით სამართლებრივად გახორციელებული თქვენ მოქმედებები მათ შორის პონტის სამართლებებით მეტყოლებს იმაზე რომ რუსეთიც ა პრომეთად დააშინოს დასავლეთი და ის საფრთხის განზომილება უფრო მეტად ახმადირу გახდეს ევროპისთვის, რადგანაც უფრო თი სამიტე უნდა ევროპას რომ ომი შეიძლება მათაც მიუახლოვდეთ, რაც რადგან მოდი თქე ისევ თუ ასე ვთქვათ, არცეთ აი თქო დემოკრატულ და შობილის ყოფილ სახელმწიფოს араწყობს და ამით უმეტეს მას შემდეგ რაც როგორც დასავლელი ლიდერები და მასშვის დასავლელთის მოდი თქო თელი აი თქო მოსახლეობა უყურებს ხედავს თუ რა ხდება დღეს უკრაინის ტერიტორიაზე და რამდენად არის კლიენტ განადგურებული ქალაქები, ანუ დიდი მსხოპლიয়ারს მოსახლეობის მხრივ და მასში სამხოპლა დიდი ჰუმანიტარული კატასტროფის წინაშე მოხვდა უკრაინა, გასაგები არის რომ დასავლეთს არ უნდა ახალი კონფლიქტი კიდევ უფრო მის სიღრმეში. იმსედაც ეს მინერპოლგური ვითარება მოდი ესე ვთქვათ, საკმაოდ თქვენ გუს აღნიშნეთ დილი დილემაშია თუჩში უფრო მოდი ესე ვთქვათ შედის აა, ნუკარკული მმართულებს როგორც ჩიხურ სიტუაციას შეგადგცვენ, ასევე არის გარკული მმართულები, ანუ დილემის წინაშე აღმოჩნდნენ. გასაგებია, კი ბატონო, ბატონო, დიდი მადლობა. ძალიან საინტერესოა მიმოხილვასატვის და I am with code sentence-ით და შუამდგომლობის იმედით, მინდა დაგემშვიდობოთ შემდეგ კვირამდე. შეგახსენებთ, რომ ეს იყო დაცემა геоპოლიტიკა და ჩვენ საუბრობთ იმ თემებზე, რასაც ხხვები არ საუბრობენ. დიდი მადლობა. კარგი ძანდაბა. 21-ე საუკუნის სოფლიო გეოპოლიტიკური და გეოстра strategicული <imitation> გამოწვევებით. ძეს სახელმწიფოタブზოლა ჰეგემონობისთვის ბრძვრული საფრთხის ზღვარზე. და თანხას ხარჯავენ ქვეყნები კონფლიქტების ესკალაციისა და პროვოცირებისთვის. მის ხელშია ომი და მშვიდობა პლანეტაზე. ვახტანგ მაისაია პოლიტიკური ანალიტიკური გადაცემით გეოპოლიტიკა.